გენდერული ამბები პირდაპირ ეთერში ბრუნდება სტუდიაში მზია ფარისიშვილი მუშაობს ჩვენი სტუმარი გახლავთ დეპუტატი იქ წარმოადგენს ფრაქცია რესპუბლიკელებს თამარ კორძაიას დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ საუბრობთ იმ ინიციატივაზე რომელიც თქვენ და თქვენმა ფრაქციის წევრმა თამარ ხიდაშელმა ასევე დაარეგისტრირეთ სწორედ გამოდიხართ ინიციატივით რომ ფემიციდი გახდეს ცალკე დასჯადი მუხლი სისხლის სამართლის კოდექსში რამ გიბიცგათ ამისკენ რატომ გადაწყვიტეთ და მე რა თქმა უნდა რა ითვალისწინებს ეს ყოველივე მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებს სათანადო ყურადღებას ეს თემა. ეს თემა იმსახურებს ყურადღებას და რატომ? პირველ რიგში ძალიან დიდი ხანი ამაზე ვფიქრობ, რომ ფემიციდის კრიმინალიზაცია მოახდინოთ, რადგან ძალიან ხშირი გახდეს ჩვენს რეალობაში ქალის მკვლელობა, სწორედ იმიტომ იმ ნიშნით, რომ ის არის ქალი. 2014-2015 წლის სტატისტიკამ ნამდვილად დაჩვენა, რომ ეს პრობლემა უმწვავესია საქართველოში. 60 ქალზე მეტი არის მოკლული 2 წლის განმავლობაში. რაღაც პერიოდი, როდესაც ეს ამბები მოხდა და ძალიან აქტუალური იყო თემა, მაშინ თქვი, რომ ფემიციდის კრიმინალიზაცია აუცილებელია, მაგრამ მე კიდევ ფიქრობდი, საჭირო იყო თუ არა, იმიტომ რომ გაინტერესებდა პრაქტიკაში ეს თუ გამოიწვევს აღსრულების დონეზე რაიმე ტიპის ცვლილებას, ეს თუ გამოიწვევს დამოკიდებულებების ცვლილებას, იმიტომ რომ თემის მუდმივა ამ თემაზე საუბარი, მეგონა რომ რაღაც ტიპის ფიქრობდით, რომ რაღაც ტიპის გარდატეხას მოახდენ და მაგრამ არა. სამწუხაროდ რომ წაიკითხოთ სასამართლო გადაწყვეტილებები და ამაზე არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია საუბრობს, ის მუხლი, რომელიც გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსში და ამბობს, რომ დანაშაული, რომელიც ჩადენილია რაღაც დისკრიმინაციული ნიშნით, იგივე სქესობრივი ნიშნით ან ასაკობრივი და ასე შემდეგ, ანუ დისკრიმინაციული ნიშნების მიხედვით, თუ ის ამ მოტივით არის ჩადენილი, მაშინ ეს ითვლება დაუძიმებელ გარემოებად. სამწუხაროდ არც ერთ განაჩენში, რომელიც ასეთ საქმეებს ეხება, სასამართლო არ მსჯელობს სწორედ ამ დამამძიმებელ გარემოებაზე. მე მესმის, რომ სისხლის სამართალში ზუსტი უნდა იყოს ყველაფერი და მაკვალიფიცირებულ გარემოებაში რა წერია, მაკვალიფიცირებულ ნორმას, ანუ დამამძიმებელ ნორმას ვერ გამოიყენებს, მაგრამ როდესაც მოსამართლეს აქვს შესაძლებლობა, რომ 7-დან პირობითად აიღოს 7-დან 14 წლამდე სასჯელი მიუსაჯოს და უსჯის სასჯელს ვთქვათ 8 წელს და ამ დასაბუთებაში არასაბუთებს რომ სწორედ იმ ზოგად ნორმას ვიყენებ რომ ეს ქალი მოკლულ იქნა სწორედ იმიტომ რომ მას როგორც ქალს ისე ქალს და მას ანუ კაცზე დაქვემდებარებულს უყურებდნენ და დაუმორჩილებლობის გამო ვიღაცამ მიუღებლად ჩათვალა ქალის ქცევა და ჩათვალა შესაძლებლად რომ მოკლას, აი ასეთი ტიპის ჯელოვები არ არის სასამართლო გადაწყვეტილებებში. ამიტომაც ვფიქრობთ რომ დიახ აპრილში კიდე მოკლეს ვარკეთილში ქალი. მარმა მოკლა ცოლი ამ წლის აპრილში. შესაბამისად, როდესაც უკვე უყურებთ ვითარებას, რომ არაფერი არ იცვლება, ამიტომ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია, რომ დავიწყოთ ცვლილება პარლამენტში. დავიწყოთ ცვლილება. მე ვფიქრობ, რომ ეს ცვლილება მოახდენს გარდატეხას თითოეულ ჩვენგანის ცნობიერებაში. აი მაგალითად მინდა მოვიყვანო, თუ გახსოვთ ადრე ქურდული სამყაროს წევრობა ჩვენთან ერთად პრესტიჟული რაღაც მოვლენა იყო საბჭოთა პერიოდის შემდეგ და როდესაც მოხდა ამ მისკრიმინალიზება, ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო მახსოვს სწორედ ამ მუხლის შემოღების დროს. დღეს არ არის ეს, ასე ვთქვათ, პატივსადები და პატივსაცემის აქციელი, თუ ხარ ქურდული სამყაროს წევრი. დღეს ახალგაზრდები არ ფიქრობენ, რომ ამ სამყაროს წევრობა მისაღებია. ანუ თავის დროზე სისხლის სამართლის კოდექსში ამ მუხლის შეტანამ, რა თქმა უნდა, მოახდინა გარდატეხა ცნობიერებაში. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ, როდესაც სტუდენტები სწავლობენ, უცებ კერძო სისხლის სამართლის კერძო ნაწილს რო გაევლიათ, უნდა იმსჯელონ, რა არის ფემიციდი. და უნდა იმსჯელონ იმაზე, თუ რატომ გახდა ეს მუხლი სისხლის სამართლის მართლის ასე ვთქვათ დანაშაული და ცალკე რატომ აღინიშნა? დიახ, იმიტომ რომ ცალკე გენდერული ნიშნით მოტივირებული დანაშაულია. სისხლის სამართალში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დანაშაულის ჩადენის მოტივს და ზუსტ კვალიფიკაციას. და დიახ, ჩვენ ვახდენთ ზუსტ კვალიფიკაციას, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ქალებს კლავენ სიძულვილით, იმიტომ რომ ის ქალი არ ემორჩილება, იმიტომ რომ ის ქალი, ჩვენ გვაქვს თანასწორობის პრობლემა, ჩვენ ყველა სფეროში გვაქვს თანასწორობის გაგების პრობლემა.
შესაძლოა რიტორიკას დონეზე ჩვენ ამას არ გამოვხატავდეთ, მაგრამ გადახედეთ სხვადასხვა სფეროებს. ჩვენ არ ვაღიარებთ თანასწორად ქალს, ჩვენ არ ვაღიარებთ თანასწორად ბავშვს, ჩვენ არ ვაღიარებთ თანასწორად მოხუცს და ასე შემდეგ. შესაძლოა ამას ასე ღია და არავინ არ ლაპარაკოს, რომ ხურს ახლა მე ვამბობ, იმიტომ რომ ის მაინც გვესმის, რომ ეს ცუდი ტონია. მაგრამ ეს თავის თავს არ მალავს. იმიტომ რომ დღეს ჩვენ საქართველოში ბავშვის ბავშვთა პრობლემები ყველაზე აქტუალურია, ანუ საქართველოში ითვლება ქვეყანა, სადაც ბავშვთა სიკვდილიანობა ყველაზე მაღალია. საქართველო არის ქვეყანა, სადაც აი ასე კლავენ ქალებს, იმიტომ რომ ისინი არ ემორჩილებიან ვთქვათ მამაკაცებს ოჯახში, ან არ ვიცი, ოჯახის არ ამარტო ქმრებს, არამედ ოჯახის წევრებს, ყოფილ პარტნიორებს, ყოფილ ქმრებს და ასე შემდეგ. და ეგრეთ წოდებულ ღირსების დანაშაულად მიიჩნევა კაცებისთვის ეს. რა თქმა უნდა, მე ამაზე ყველაზე არ ლაპარაკობ და მე არ მინდა ხო მსმენელი მამაკაცებმა, რომელიც ამას ისმენენ და ვერ წარმოუდგენია ძალადობა ქალზე, ჩათვალონ, რომ მათზე ლაპარაკობ. არა, 60 ქალის მოკვლა არის საკანონმდებლო ორგანოსგან ყურადღების ღირსი და 60-ზე მეტია, ისე ვამბობ. მაგრამ მნიშვნელო, აი რა მინდა კიდევ აი ერთ დეტალს გავუსვამ ხას. ეს მკვლელობები რითი გამოირჩევა? თქვათ ანგარებით მკვლელობის შემთხვევაში მკვლელი შეიძლება იმალებოდეს და გარბოდეს და საერთოდ პასუხისგებლობისგან თავის არიდებას ცდილობდეს, რაც აბსოლუტურად ნორმალურია, ნუ თუ გავითვალისწინებთ, რომ დანაშაულში ადენა საერთოდ შესაძლებელია, ხო? მაგრამ ეს არის ეგრეთ წოდებული ღირსების დანაშაულად იქცა, იმიტომ რომ კაცი მოკლავს სოულს ან ყოფილ ცოლს, მერე თვითონ თავს იკლავს ან მიდის და პოლიციაში ვარდება და თვლის, რომ აი მაგ მართალია მისი ცხოვრების ტრაგედია, მაგრამ კაცურად მაინც მოიქცა. აი ეს ცნობიერება თუ არ დავარღვეთ, მაშინ რა თქმა უნდა ამას ვერც კანონი უშველის, ვერაფერი ვერ უშველის, რადგან სასჯელიც არ უნდა მეუსაჯოთ, მაგრამ სწორედ ამაზე აქცენტირება, ამაზე მეტი საუბარი, პარლამენტის ტრიბუნიდან ამის დაგმობა პარლამენტის წევრების მიერ მოახდენს გარღვევას ცნობიერებაში. თუ ჩემ თაობაში, ჩემზე უფროს თაობაში ვერა, ჩემს მომავალ თაობაში ნამდვილად ეს გახდება შესაძლებელი და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი და სასიცოცხლო საკითხი, ბევრი ვილაპარაკოთ ამაზე. დიახ, თქვენ ითვალისწინებს, სწორედ იქ გამოყოფილი გაქვს ალსალკე კატეგორიებად და მაქსიმალური დანიშნული იწყება უკვე 11-დან 14 წლამდე, ხო, თუ მოხდება ასეთი რამ. დიახ, ანუ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს არის განსაკუთრებით მძიმე დანიშნულის კატეგორია, იმით სწორედ იმიტომ, რომ დიახ, ამ დანაშაულს რაღაცა ეს ელფერი ახლავს რეპუტაციის შენახვის, კაცის რეპუტაციის და ეს განსაკუთრებით ამძიმებს ამ დანაშაულთან ბრძოლის შესაძლებლობებს, ამიტომ ცალკე გამოვყავით თავისთავად გენდერული ნიშნით მოტივირებული ქალის განზრახ მკვლელობა მეუღლის, ყოფილი მეუღლის, პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის ან ოჯახის წევრის მიერ და ოჯახის წევრის განმარტებაც გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით. მაგრამ სხვა შემთხვევაში, მაგალითად ცემა, ჯანმრთელობის განზრახ, ძიმე დაზიანება და მსგავსი ტიპის დანაშაულებში ჩვენ დიახ დამამძიმებელ მაკვალიფიცირებელ გარემოებებში ჩავწერეთ, რომ მაგალითად ჯანმრთელობის განზრახ, ძიმე დაზიანება გენდერული ნიშნით ქალის მიმართ. ეს არის ისეთივე მაკვალიფიცირებელი გარემოება, როგორც მაგალითად არაერთგზის, ანუ ან არასრულწლოვანის მიმართ და ასე შემდეგ. დიახ, გამოიკვეთა, თუ არასრულწლოვანის მიმართ ჩადენილი დანაშაული არის დამამძიმებელი გარემოება, ქალის მიმართ ჩადენილი დანაშაულიც არის დამამძიმებელი გარემოება, იმიტომ რომ აქ არის მიზან მიმართული, იმიტომ რომ ამ დანაშაულებს ზუსტად ეს ახასიათებს, რომ ვერეგუება დამნაშავე იმას, რომ ქალი არ ემორჩილება მას. 2988-327 ჩვენი პირდაპირი ეთერის ნომერია, თქვენ უსმენთ FM-ში 104-ზე გენდერულ ამბებს რადიო თავისუფლების პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარი გახლავთ დეპუტატი თამარ კორძაია და საუბრობთ სწორედ მის ინიციატივაზე, რომ გამკაცრდეს და ძალიან მძიმე სასჯელის კატეგორიაში გახდეს სწორედ ფემიციდის ფაქტი, როდესაც ქალის განზრახ მკვლელობა ხდება სწორედ მისი გენდერული სქესის ნიშნით, რომ ის არის ქალი. თქვენ ახსენეთ, რომ მართლაც ის სავალალო სტატისტიკა ახსენეთ, რომელიც მოდის და იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე მითითებულია, რომ პირველ სამ თვეში საქართველოში 2016-ს უკვე 5 მკვლელობა მოხდა და 411 ფაქტი და აღინიშნა ძალადობის და სწორედ აქედან გამომდინარე ასევე ახსენეთ, რომ თითქოს საკანონმდებლო ბაზა
მანამდეც იძლეოდა საშუალებას, რომ აღენიშნათ სწორედ ის, რომ დისკრიმინაცია მოხდა ქალის მისი სქესის ნიშნის მიხედვით. ეს ალბათ ეს კანონპროექტი, რომელსაც პროცედურებზეც როგვითხრათ, მალე მიიღებენ თუ არა და როგორ მოხდება ეს ამბავი, ალბათ უფრო დაეხმარება უფლება დამცველებს, ხო? თუ იმიტომ რომ აღნიშნათ, რომ მოსამართლეები სამწუხაროდ სასამართლო ჯერ ასე აქტიურად ვერ იყენებს სწორედ იმ ანტიდისკრიმინაციო კანონს. სწორად აღნიშნეთ, დაეხმარება უფრო კიდე უფრო მკაცრად ვიტყოდი, თავის არიდების შესაძლებლობას არ მისცემს და ზუსტი კვალიფიკაციის საჭიროების წინაშე დადგება ნებისმიერი აღმასრულებელი ამ კანონის. მე უბრალოდ მინდა კიდევ ერთ საკითხს შევეხო, ანუ რატომ კიდევ სხვა ქვეყნებში, ანუ სადაც ფემიციდი არის ცალკე დანაშაული, რამ გამოიწვია ეს ზუსტად აი მდგომარეობამ, რაც ჩვენ გვქვეყანაში. ეხლა ევროპულ ქვეყნებს რო გადავხედოთ, იქ ყველგან ზუსტად ისევე როგორც ჩვენ სხვა მუხლებში მაგალითად განზრახს ჯანმრთელობის დაზიანება და ასე შემდეგ, როგორც გვაქვს მაკვალიფიცირებელი გარემოება, ყველა ქვეყანაში არის ეს მაკვალიფიცირებელი გარემოება, ანუ დამამძიმებელი გარემოება დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში. მაგრამ აი ქვეყნები შემიძლია გითხრათ, არგენტინა, ისა მექსიკა, ბოლივია, სალვადორი, აი ამ ქვეყნებში ფემიციდი არის კრიმინალიზებული ცალკე. რატომ? იმიტომ რომ იქ ვერ ერევიან, ვერ ერეოდნენ თავის დროზე ქალთა მიმართ, ქალების მიმართ ძალადობას და მკვლელობებს. ამიტომ შესაბამისად იქ გახდა აუცილებელი ამის შემოღება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ წუთა საქართველო არის სწორედ იმ ნიშნულთან, როდესაც ჩვენ ცალკე უნდა გავწეროთ კანონმდებლობაში. და რაც შეიძლება ახლა გავაგრძელებ იმ თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით პასუხს, ანუ ქალთა მიმართ ძალადობები, ოჯახში ძალადობის თემა. დიახ, ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ საჯარო სამართლის იურიდიული პირი ტრაფიკინგის და ოჯახში ძალადობის სხვა დაცვის, რომელსაც აქვს თავშესაფრები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ვინც რეკავს, ვინც უკავშირდება დაცვის თვალსაზრისით, ის ქალები, იმ ქალებისთვისაც საკმარისი არ არის ეს თავშესაფრები, თან ქალს ბავშვი მოყვება და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ მივიღეთ ცვლილებები, როდესაც უნდა შეიქმნას სხვა თავშესაფრები მოძალადის განცალკევებით, ანუ მიზნით, ანუ ის, როდესაც ოჯახში არის ძალადობა და ერთი ადამიანი ძალადობს მეორეზე, უნდა გამოცალკეო და მოაშორო მოძალადე და არა მსხვერპლი, რაც ალბათ უფრო სწორი მიდგომაა. მე ვფიქრობ, რომ ცალსახად ეს უფრო სწორი მიდგომაა. მაგრამ დამოკიდებულებების ცვლილების პრობლემა გვაქვს. აი, როდესაც ზესტაფონში პოლიციის თანამშრომელმა მოკლა საკუთარი ყოფილი ცოლი, ეს ალბათ იყო, ეს არის ყველაზე საგანგაშო ვითარება. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ მისი თანამშრომლები ამ პოლიციას არ გულშემატკივრობდნენ. იცით, ეს არის ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება, როდესაც შეიძლება სიყვარულით ყველაფერი გაამართლო და როდესაც შეიძლება თქვა, რომ აი იცით რა უყვარდა და სხვანაირად არ შეეძლო და უმის ცხოვრება არ შეეძლო და რაღაც და ამართალი არ უნდა მოეკლა, მაგრამ უყვარდა და რა ეკნა. აი ასეთი დამოკიდებულებები თუ არ მოსწეთ და სიყვარულით ადამიანის ყოლობის გამართლება და ამ აბსურდში თუ არ ვიცხოვრებთ, გაძლიერებით უკეთესი იქნება და ზუსტად ამაზე მინდა საუბარი და მე დარწმუნებული ვარ ახლა ვინც გვისმენს, კაცები ლაპარაკობენ, რომ ამ პარლამენტის წევრს მეტი საქმე არ აქვს და ქალები ფიქრობენ, რომ მართალი ვარ. ერთნი იტყვიან და მეორე იფიქრებენ. ეს არის რადიო მსმენელს აქვს იმის საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში გამოთქვას თავისი აზრი, სწორედ ამასთან დაკავშირებით 2988327-ია ჩვენი პირდაპირი ეთერის ნომერი. ჩვენ საუბრობთ სწორედ იმაზე, რომ მეუხედავად ფართომასშტაბიანი კამპანიების, რომელიც უფლებადამცველების და აქტივისტების დიდი დამსახურება არის, ისევე როგორც მასმედიის და რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე პოლიტიკოსებიც და უფრო სხვანაირად ალაპარაკდნენ, საკანონმდებლო დონეზე ცდილობენ, რომ ეს მოაგვარონ, მაინც შედეგს ვერ იღებს, იმიტომ რომ სწორედ არის რაღაც ესეთი ძალიან ესეთი გამჯდარი სტერეოტიპები. და თქვენ თავის დროზე, როდესაც 2014 წელს, როდესაც მართლა ყველაზე ძალიან ძიმე შედეგები დადგა ამ ფემიციდის და ქალების კვლის, სწორედ გენდერში აღნიშნავდით, რომ ყველა დონეზე იგივე ბაღებიდან უნდა დაიწყოს სწორედ ამაზე ლაპარაკი.
ლაპარაკი. Რა შეა პრობლემა? ანუ რეგიონებში გზესტაფონი ახსენეთ, ხო? სადაც მაინც ეს ხალხი რას იტყვის და ეს стереოტიპები არის გამჯდარი. აქ კიდევ სხვა რამე არის საჭირო ალბათ, ხო? იგივე რომ უფრო მეტი ხალი იყოს პოლიტიკაში, იგივე რომ რაღაც სხვა გასახანი შესაძლებლობა ქონდეს ხალხს, დაუშვათ რა არის კიდე გასაკეთებელი? იცით, მეორე მიფიქრია, რომელი უფრო მნიშვნელოვანია და რომელი უფრო სასწრაფოა, აი, ამეტიკალი პოლიტიკაში თუ ძალადობის დაძლევა და ასე შემდეგ, მაგრამ არ შეიძლება აქ პრიორიტეტები არსებობდეს. აი, როდესაც როგორ უნდა გავაგებინოთ ადამიანებს, რომ მეტი ქალი პოლიტიკაში შეცვლის ქვეყანას უკეთესობისკენ, მაშინ როდესაც ვერ ვაგებინებთ, რომ ქალი არ უნდა მოკლა, იმიტომ რომ ქალია და იმიტომ რომ ცოლია. და დაინახე ის, როგორც თანასწორი. ა ამაშია პრობლემა. პრობლემა ის რა არის? გუშინ მაგალითად მკითხეს ასეთი რაღაც შეკითხვა დამისვის, რომ ის რა ბევრი ქალი გამკვლევები თვითონ ამართლებს ქალის მიმართ ოჯახის წევრის ძალადობას, იმიტომ რომ თვლიან რომ ქალმა არ უნდა დააშავოს. ამაშია პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ იდენტიფიცირების უნდა დავიწყოს პრობლემის იდენტიფიცირება. ანუ რა, როდესაც ოჯახში იზრდება გოგონა და გოგონას არ აქვს ეზოში ჩასვლის უფლება, მაგრამ ბიჭს აქვს. ეს შეიძლება თბილისში ასე არ იგრძნობოდეს, მაგრამ ამ ქვეყანაში ეს პრობლემა არსებობს. და ამ გოგონას რო გულიწყდება და ვერაფრით ვერ იგებს იმას, რო აქვს ჩასვლის უფლება და მე რატო არ მაქვს. მე მაგალითად ქალს უკვე ახალგაზრდა გათხოვილ ქალს, რომ ქმარს უნდა შეუთანხმოს ყველა შემთხვევაში, საწევა და ნებართვა უნდა აიღოს და უკვირს რატომ. აი აქ უნდა ვილაპარაკოთ ხომ ამაღლა. აქიდან იწყება ყველაფერი. ეს არის სათავე. იმიტომ რომ ვიღაც თურმე არ აღიქოს თანასწორად. ანუ ვიღაც თვის რომ მას აქვს უფლება რაც უნდა ის გააკეთოს, როცა უნდა წავიდეს, როცა მოვიდეს, რაც უნდა ის ჩაიცვას და ასე შემდეგ, უფლება აქვს გიბზანოს და ამ დროს შენ არა, შენ თურმე უნდა შეუთანხმოდა. ანუ ადამიანად ვერ ხედავენ. ეგ არის საცხობა მემკვიდრეობაში, როდესაც ქონებრივ უფლებებს და ვინმე მართხოს, რომ ეს არის ტრადიციების ნაწილი და კულტურის, არა, ეს არის მავნებლური და არა ადამიანური გაგება ურთიერთობების. იმიტომ რომ ადამიანური გაგება გულისხმობს მეორე ადამიანის აღიარებას და პატივისცემას და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არ ვაღიარებთ. ჩვენ იგივე პრობლემა გვაქვს მოხუცებთან მიმართებაში, ჩვენ იგივე პრობლემა გვაქვს ბავშვებთან მიმართებაში, იმიტომ რომ დიახ, დღესაც კი რო გაიერთ ნახავთ, რომ შობელს შეუძლია ქცემოს ბავშვი და გაარტყას ხელი და ჩათ უთხრას უბძანოს, რომ მე უკეთესად ვიცი, შენ რა გინდა და რა შეგიძლია. ეს არ ნიშნავს, რომ მას აღზრდის უფლება არ აქვს და არასრულწლოვანთან, მაგრამ ეს ხო ძალადობაა ბავშვებზე. ამიტომ თქვი მე ის, რომ ჩვენ გლობალური პრობლემა გვაქვს თანასწორობის გაგების და თანასწორობის აღქმის. სამწუხაროდ წინა დღეებში ზუსტად ამ თემაზე მქონდა ერთ-ერთ უნივერსიტეტში საჯარო ლექცია და პირველი ნიშანი რაც იყო, ბიჭები ლაპარაკობდნენ სულ გენდერულ თანასწორობაზე, ქალთა უფლებებზე და გოგონები ხმას არიღებდნენ და ეს ხდება თბილისში. და ბიჭები ლაპარაკობდნენ, დიახ, რა თქმა უნდა, ქალის უფლებები დაცული უნდა იყოს, მაგრამ ქალმაც უნდა იცოდეს თავისი ადგილი. აი, აქ არის ძირითადი პრობლემა. და როდესაც ამ კანონით ჩვენ ვეტყვით, რომ იცი რა არის, მოძალადემ უნდა იცოდეს თავისი ადგილი. და ის ძალიან მკაცრად დაიშჩება, იმიტომ რომ თუ ის ქალს არ ხედავს როგორც თანასწორს, ის ამაზე უფრო ამ დანაშაულისთვის, აი ამ ხედვისთვის უფრო მეტად დაიშჩება. მე ვფიქრობ, რომ მაინც იქნება გარღვევა. მინიმუმ ლექტორი ახსნის ამას, რას ნიშნავს ლექციაზე, უფრო მეტ დროს დაუთმობს ამ საკითხებს და რაღაც პერსპექტივაში, მომავალთაობაში აუცილებლად იქნება ეს გარღვევა. მინიმუმ, ისეთ კიდე მეორე გარღვევა რა იყო ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ მივიღეთ პარლამენტში კანონი, რომელთაც 18 წლამდე ასაკის ქორწინება აუკრძალეთ. ამან თავისი შედეგი გამოიღო, გაიზარდა სტატისტიკა მიმართვიანობის პოლიციის, როდესაც გოგონები ადრეულ სახში თხოვდებიან. ანუ მივეცით შესაძლებლობა ქალებს ამოიღონ ხმა. ეს კანონიც მათ მისცემს შესაძლებლობას, რომ უფრო მკაცრად მოითხოვონ იმ ადამიანების დასჯა, ვინც მათზე გენდერული ნიშნით, ასე ვთქვათ, ძალადობს. და ეს არის გარღვევა. და აი ეს ეტაპები ნამდვილად მოგცემს იმის შესაძლებლობას. დიახ, ქალებმა უნდა დაინახონ, ვინ იცავს მათ ინტერესებს პარლამენტში. ძალიან ბწყინვალე ფრაზა ჰქონდა ჰილარი კლინტონს საარჩევნო კამპანიის დროს, როცა გამოვიდა, თქო, რომ ჩემი კაბინეტი იქნება ისეთივე, როგორიც არის ჩვენი სახელმწიფო, როგორიც არის ჩვენი ხალხი. და პასუხი და ამის განმარტება იყო რა, 50% ქალი, 50% კაცი. ანუ
სახელმწიფოში, როდესაც არის 50% ქალი, 50% კაცი, მართველობა ამას უნდა აუცილებლად ასახავდეს. და აუცილებლად უნდა იყოს და ჩვენ დღეს რაზე ვლაპარაკობთ, რომ 12% ვართ ქალი პარლამენტში და უნდა ვეხვეწოთ მამაკაც პარლამენტის წევრებს, რომ კვოტირების შესახებ კანონს მხარი დაუჭიროთ. და აბსურდირაშია, უკაცრავ დავასრულო, აბსურდირაშია ის, მგონი მე, რომ ქალს ამას როგორ ვაკადრებთ. გენდერული ამბები პირდაპირ ეთერში ბრუნდება. მზია ფარესიშვილი უძღვები გადაცემას. ჩვენი სტუმარი გახლავთ დეპუტატი თამარ კორძაია. საუბრობთ ინიციატივაზე, რომელიც ითვალისწინებს, რომ გამკაცრდეს სასჯელი და ცალკე მუხლად იყოს გამოყოფილი სისხლის სამართლის კოდექსში ფემიციდი, როდესაც ქალს სწორედ კლავენ თავისი სქესის გენდერული ნიშნის. და სწორედ ჩვენ საუბრობდით, რომ ეს ძალადობა, იგივე ქალის უფლებები და აღქმა ქალის საქართველოში სამწუხაროდ არის ძალიან დაკნინებული და ეს თანასწორობა გენდერული, რასაც ქვია, რომ არ არსებობს და ახსენეთ სწორედ კვოტირება, როდესაც სწორედ 30%-ზე საუბარი, ნუ იქ არის სხვა რამდენიმე ვარიანტი არის. მე მინდა თქვენ რო გვითხრათ ამ შემთხვევაში არჩევნები მოახლოებულია, უკვე ბევრი დროც აღარ არის დარჩენილი. მოასწრებს თუ არა ეს პარლამენტი, აი სწორედ ამ მოწვევის პარლამენტი, მის გაკეთებას, რომ ესეთი ქალის უფლებების დაცვაში ესეთი მნიშვნელოვანი სიტყვა თქვას? ვიცით, სურვილის შემთხვევაში მოსწრებადია თავისუფლად, იმიტომ რომ ის კვოტირების შესახებ კანონპროექტი დიდი ხანია უკვე ინიცირებულია. უბრალოდ მხარდაჭერას ვერ მოიპოვებს, ამას სჭირდება 76 ხმა ორგანული კანონის ცვლილებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ არსებული ვითარებები მიუხედავად იმისა, რომ რესპუბლიკელები მხარს უჭერთ ამას ღიად და გაცხადებული გვაქვს, ჩვენ არ გვაქვს, არ ვართ დარწმუნებული, რომ ის ინიციატივა, რომელიც ბატონი ჭკუასელის და ქალ ბატონი ყენიშვილის მიერ არის წარდგენილი, გავა პარლამენტში. სამწუხაროდ ეს არის რეალობა. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფარხმალი უნდა დაუყაროთ. სწორედ ამის აი ამ ეს თუ ვერ გავიდა პარლამენტში, თუ გავა ხო გადასარევი, თუ ვერ გავიდა პარლამენტში, მე მოუწოდებ ქალებს, რომ თავიანთი არჩევანი არჩევნების დღეს გააკეთონ იმის სასარგებლოდ, რომ ხვალდაზე ისინი აღიარონ. მე უბრალოდ ისევ მინდა დაუბრუნდე ყველაზე გახშირებულ არგუმენტებს ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. პირველ რიგში, მე არ მინდა ვიღაცამ ჩათვალოს, რომ ყველა მამაკაც, ყველა ქალს მივიჩნევს ხელთა და ყველა მამაკაც მოძალოდეთ და ასე შემდეგ. ეს იქნება არასწორი, ზედაპირული და დილეტანტური აღქმა ამ ინიციატივის. სისხლის სამართლის კოდექსი არსებობს, ძალიან ვრცელი კანონი და ნამდვილად ყველა არ არის ამ ქვეყანაში დამნაშავე, მაგრამ ეს კანონი არსებობს იმათთვის, ვინც არიან გამონაკლისები. და დიახ, სასჯელი შემოგვაქ იმათთვის, ვინც არის გამონაკლისი. მაგრამ ეს გამონაკლისი, რომ დავინახეთ და სწორად მოვახდინეთ იდენტიფიცირება, ამის დასწურია ამ ყველაფრის ინიცირება. რა განსხვავება, კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ კაცი რომ მოკლას ქალმა და კაცები, ქალები არ კლავენ კაცებს და ასე შემდეგ, უმეტეს შემთხვევაში ყოველთვის არ არა თქმა უნდა, ყველა შემთხვევა ინდივიდუალური, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ქალები, რომლებსაც ყავთ მოკლული ქმარი, ან რა ვიცი პარტნიორი და დღეს იხდიან სასჯელს, ისინი ყოველთვის, უმეტეს შემთხვევაში ყოველთვის არა, იცავდნენ საკუთარ თავს და ამ პირობებში აქვთ დანაშაული ჩადენილი. ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია ამ ყველაფრის. ამიტომ ჩვენ ვახდენთ, ჩვენ გავუსწორეთ თვალი პრობლემას და გვინდა, რომ ეს პრობლემა აისახოს კანონმდებლობაში. ჩვენ ასევე ვუსწორებთ თვალს პრობლემას, იმ პრობლემას, რასაც ქვია ქალთა წარმომადგენლობა გადაწყვეტილების მიღების დონეზე. და დიახ, დღეს ჩვენ რომ მეტი ქალი გვყავდეს პარლამენტში, ჩვენ გაცილებით უკეთესი კანონმდებლობა გვექნებოდა ქალთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით. გაცილებით უკეთესი კანონმდებლობა გვექნებოდა ყველა იმ სფეროში, რომელიც თანასწორობას ეხება. თანასწორობას ნებისმიერი ნიშნით. მაგრამ რეალობა არის ასეთი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ კიდე იმისათვის, რომ მოვიპოვოთ ეს თანასწორობა და მოვიპოვოთ თანასწორობა გადაწყვეტილების მიღების დონეზე და შეგვიძლია გავაკეთოთ. ეხლა ტენდენცია არის ესეთ, რომ პარტიები თავიანთ შიდა დოკუმენტებში იღებენ გადაწყვეტილებას, რომ კვოტირება ჰქონდეთ და ქალი აუცილებლად იყოს წარმომადგენელი, რაც ძალიან პოზიტიურია და მივესალმები ყველა პოლიტიკური ძალის მხრიდან ესეთი გადაწყვეტილებების მიღებას. მაგრამ რა უდგას წინ იმას, რომ ჩვენ ახლა ავდგეთ და პარლამენტშიც გავაკეთოთ და მოვახდინოთ ეს და დავანახოთ, რომ შეგვიძლია. თუმცა ჩანს, რომ ჯერ მთელი საზოგადოება არ არის მზად და იქიდან გამომდინარე, რომ წარმომადგენლობითია სწორედ პარლამენტიც, ჩანს, რომ
ხალხის რჩეული, ასე თქვა ამ შემთხვევაში უფრო ინიციატივით და პროგრესული იდეებით არ გამოდის. მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენ სტუმარს, წარმატებები ვუსურვო. თამარ კორძაია დეპუტატი გახდა ჩვენი სტუმარი.